როგორ მოვიპოვო სულიერი სიმშვიდე? აი ესეთი მოკლე და მნიშვნელოვანი შეკითხვა აქვს ჩვენს მაყურებელს. ჩემო ძვირფასო, სულიერი სიმშვიდე ეს არის საჩუქარი, ღვთისა, რომელიც ღვაწლის შედეგად მოიპოვება. უპირველეს ყოვლისა, რაც უნდა გააკეთო, ღმერთი უნდა აირჩიო. აი შენი ცხოვრებისეული ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევანი უნდა გააკეთო და ეს არჩევანი უნდა გააკეთო ღვთისკენ. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. უნდა გაიაზრო, რომ ღმერთზე უფრო დიდი და აღმატებული და მნიშვნელოვანი არსება ვერასოდეს ვერავინ ვერ გახდება შენთვის და შემდეგ უკვე ეცადო, რომ მისკენ წახვიდე. მისკენ სვლა ხდება სულიერი ღვაწლით, ლოცვით, მარხვით, საკუთარ თავზე, საკუთარ სულზე მუშაობით, რაც გამოიხატება ვნებებთან და ცოდებთან წინააღმდეგობის გაწევით, სათნოებების მოპოვებით და დამკვიდრებით. და აი როდესაც ადამიანი აი ესე ხარ მომართული და ესე შრომობ, დროთა განმავლობაში აი ამ სულიერი დაუღალავი ღვაწლის კვალ და კვალ, რაც უფრო მეტად მცირდება შენში ცოდვა, რაც უფრო მატულობს მადლი, რაც უფრო ძლიერდები სულიერად, როგორც საჩუქარი და ჯილდო მოდის ნელ-ნელა, ნაბიჯ-ნაბიჯ, დოზა-დოზა სულიერი სიმშვიდე ღვთისაგან. ასე რომ აი იცოდეთ, რომ გზა სულიერი სიმშვიდისაკენ გადის სულიერ ღვაწლზე. თუ გინდა რომ ეს მყარი და მოპოვებული სიმშვიდე იყოს, თორე მე არ ვლაპარაკობ იმაზე, როცა ბუნებით ფსიქოტიპურად არიან ადამიანები მშვიდები. ეს სიმშვიდე არ არის მყარი სიმშვიდე. აი მოპოვებული სიმშვიდე უკვე არის ნამდვილი სიმშვიდე, რომელიც ღვთისაა, რომელსაც შენ უკვე ვერავინ ვეღარ მოკტაცებს.